თბილისის დიცა კონცერტო დარბაზში 3 მარტს მაია ბარათაშვილის საიუბილეო კონცერტი გაიმართება. როგორც თავად ჯაზ მომღერალი გვეუბნება, ეს იქნება გრანდიოზული კონცერტი დიდ მუსიკოსებთან ერთად. პროგრამა მუსიკალურ სხვადასხვა მიმართულებებს მოიცავს. საღამო დატვირთული იქნება სურპრიზებით. კონცერტის პირველი ნაწილი დაეთმობა თავად მაია ბარათაშვილს და თბილისის მერიის ბიგ ბენდს, რომლის სოლისტიც ის 1998 წლიდან გახლავთ. ამის შემდეგ პროგრამა ჯაზ ტრიოსთან ერთად გაგრძელდება. კონცერტზე მისული მსმენელი ასევე მოისმენს ეთნო-ჯაზის მიმართულებით შინის კომპოზიციებს. სპეციალურად ამ დღისთვის გერმანიიდან შინის თანადამფუძნებელი ზაზა მიმინოშვილი ჩამოდის. კონცერტში მონაწილეობას ასევე მრავალი გრან-პრის მფლობელი ახალგაზრდა მუსიკოსი სანდრო ნებიერიძე მიიღებს. მე დიდი იმედი მაქვს, რომ დიდი ზეიმი გველის მე პირველ რიგში და ჩემთვის ეს ძალიან დიდი საჩუქარია დაბადების დღისთვის ასეთ მუსიკოსებთან ერთად დაკვრა და ფაქტიურად ეს იქნება მოგზაურობა დროში, მოგზაურობა სხვადასხვა სივრცეში, მოგზაურობა სხვადასხვა ჟანრში და იქნება ძალიან დიდი სიყვარულის ახსნა როგორც მაყურებლისთვის, ასევე მუსიკოსები ერთმანეთს ფაქტიურად ესეთი თანამშრომლობით, ერთგვარი თანამშრომლობით ერთმანეთს სიყვარულს აუხსნით სცენაზე. 25 წლიანი მუსიკალური კარიერა უკვე აღნიშნა. ახლა კი საიუბილეო კონცერტისთვის განსაკუთრებულად ემზადება. იმის მიუხედავად, რომ არაერთი კონცერტია მის ანგარიშზე და თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზშიც მსმენელის წინაშე, არაერთხელ უმღერია. ეს პირველი შემთხვევაა, როცა ფილარმონიაში მაია ბარათაშვილის სოლო კონცერტი გაიმართება. ეს საღამო გამორჩეული იქნება ჟანრობრივი მრავალფეროვნებით, რასაც მომღერლის ახალი მუსიკალური ინტერესებიც ადასტურებს. მე დამაინტერესა საოპერო სახელოვნებამ 3 წლის წინ, მივედი დოდოდია სამიძესთან, ძალიან გამიმართლა, რომ ესეთი კარგი პედაგოგი შემხვდა. მე ყოველგვარი ამბიციის გარეშე გეტყვით თქვენ, რა თქმა უნდა, მიზნები ძალიან რეალურია, იმიტომ რომ გარკვეულ ასაკში უკვე ბიზნესში ვეღარ მოხვდები, ეს უნდა დაიწყოთ 15 წლის ასაკიდან. მაგრამ მე ძალიან ბედნიერი ვიქნები, თუ კი კამერულ სივრცეში შევძლებ ბაროკოს კონცერტის გამართვას და სწორედ იმ ავტორების შესრულებას, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ეს არის ჰენდელი, ბახი. ნუ კიდევ ძალიან ბევრია გასაკეთებელი, მაგრამ აი ნახოთ, სულ სხვა შესრულების სისტემაა. საოპერო ხელოვნება, საოპერო სიმღერა და სხვა შესრულების სისტემა, სხვა ტექნიკა, ჯაზი და თანამედროვე მუსიკა. ამიტომ მე ამის ერთგვარი კომბინაცია მომიწევს ჩემს კონცერტზე და იმედია გამომივიღე. კადრს მიღმა ისიც გავიგეთ, რომ მაია ბარათაშვილს მალე ვარსკვლავს გაუხსნიან. როგორც თავად ამბობს, თავიდან იუარა, თუმცა მისგან დამოუკიდებლად საორგანიზაციო საქმეები მოგვარდა და ქართულ ვარსკვლავურ ხეივანს მისი სახელი და გვარით შეემატება.